რადიო თავისუფლება და არტარია წარმოგიდგენთ. სამები ძვირფასო მეგობრებო, ესაა გადაცემა წახნაგები, მე ვარ ლევან ბერძენიშვილი, მიყვავს ეს ლიტერატურული გადაცემა. ჩვენს გადაცემაში არის რამდენიმე რუბრიკა და დღეს ჩვენ ავამოქმედებთ ერთ-ერთ პოპულარულ რუბრიკას, რომელსაც ქვია პრემია. ამ შემთხვევაში ჩვენ ლაპარაკობთ მსოფლიო ლიტერატურულ პრემიებზე, ესაა ნობელის პრემია, ესაა პულიცერის პრემია, ესაა ბუნებრივი კონკურის პრემია, მაგრამ ეს ამავე დროს არის მეანის ინგლისის ერთ-ერთი ყველაზე უფრო პრესტიჟული პრემია, მანის ბუკერის პრემია. ბუკერის პრემია თავისთავად არის ისეთი მნიშვნელოვანი, რომ ნებისმიერი წიგნი, რომელიც აღინიშნება ამ პრემიის, რა თქმა უნდა, იმსახურებს ლიტერატურულ გადაცემაში განხილვას, მაგრამ ჩვენ ვილაპარაკებთ უნიკალურ წიგნზე, რომელსაც ერთბაშად სამჯერ მოიპოვა ბუკერის პრემია, თუმცა პრემიის წესების მიხედვით იგი მხოლოდ ერთხელ გაიცემა. აუცილებლად მხოლოდ ერთხელ შეიძლება ავტორმა მიიღოს. ამ შემთხვევაში წესები არც დარღვეულა, უბრალოდ ესე მოხდა, რომ როდესაც 1981 წელს გაიცა ბუკერის პრემია, იგი მიეცა სალმან რუშდის შესანიშნავ რომანს, ეს იყო მისი მეორე რომანი, შუაღამის შვილებს, რომელსაც განვიხილავთ დღევანდელ გადაცემაში და დღევანდელ ჩვენს საუბარს სწორედ ამ შესანიშნავ ბრწყინვალე რომანს მიუძღვით. მაგრამ ამავე დროს, ამის შემდეგ ბუკერის პრემიამ აღნიშნა თავისი 25 წლისთავი და მაგ დროს გაჩნდა იდეა ამ 25 წლის განმავლობაში 25 წიგნი დაჯილდოვდა და იმათ შორის საუკეთესო რომელი იყო და ამ ბუკერების კონკურსში, ასე ვთქვათ, გამარჯვა ბუკერის კონკურსში გამარჯვა სალმან რუშდის ამ რომანმა. ამის შემდეგ ეს პრემია გახდა 40 წლის და კიდევ ერთხელ თქვეს, რომ მოდი ბარემ განვიხილოთ 40 წლის განმავლობაში ყველაზე უკეთესი წიგნი რომელი იყო და ისევ გამარჯვა სალმან რუშდის შუაღამის შვილებმა. ჯიუტად ვერ ხედავდა ამას ყველაფერს სხვა პრემია, მისი კომიტეტი, არ ვიცი რატომ, შეიძლება იმ ბევრი მიზეზი არის, რა თქმა უნდა, შეიძლება იმიტომ მეტისმეტად პოლიტიკურად შეიძლება ჟღერდეთ, შეიძლება იმიტომ რომ საშიშია, შეიძლება იმიტომ რომ უკვე მოვიდა ყელში ამდენი წარმატება ამ დიდი მწერლის და არ ვიცი მართალი გითხოთ ნობელის კომიტეტმა რატომ არ გაიმეტა ეს პრემია სალმან რუშდისთვის. მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, სალმან რუშდის ეყოფა კიდევ ძალები საიმისოს, რომ ერთი ისეთი რომანი გაისრულოს, რომ აიძულოს, ასე ვთქვათ, სკანდინავიური ქვეყანა ეს გადაწყვეტილება მიიღოს. მაგრამ რაც შეეხება დიდ ბრიტანეთს, იქ მას პრობლემა, როგორც გითხარით, არ აქვს. იგი ყველა დროის საუკეთესო ინგლისურ ენოვან წიგნად აღიარეს ფაქტობრივად ბუკერის ლაურეატებს შორის. და ეს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი არის მისთვის. სხვა ჩვენს უნდა გითხრათ, რომ იქ მეორე ადგილზე ასევე არაბრიტანელი ავტორი გავიდა, შესანიშნავ დიდი მწერალი ჯონ მაქსველ კუდზე თავისი უბრწყინვალესი რომანით, რომელსაც ქვია სირცხვილი და რომელიც მე მიმაჩნია, რომ არის ჩვენი ეპოქის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი წიგნი. და ამავე დროს ინგლისი ასახელა კიდევ ერთმა არა ბრიტანული წარმომავლობის, ასე ვთქვათ, დიდმა მწერალმა, ბრიტანელმა მწერალმა, ამ შემთხვევაში მე ვგულისხმობ იშიგუროს, ნობელის პრემიის ბოლო გამარჯვებულს. წელს მოგეხსენებათ, ნობელის პრემია ლიტერატურის დარგში არ გაიცემა, ამიტომ წელს ჩვენ ვერ ვილაპარაკებთ იმაზე, რუშდის ბოლოს და ბოლოს მისცემენ თუ არ მისცემენ, მაგრამ გაისათ ეს საუბარი, გარწმუნებთ, ისევ დაიწყება. მე არ ვიცი რამდენჯერ იყო წარდგენილი სალმან რუშდი, ისტორია მას იტყვის 50 წლის შემდეგ, მაგრამ აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, ბევრჯერ იქნებოდა წარდგენილი, სწორედ იმის გამო, რომ მან დაწერა ეს უცნაურზე უცნაური, უშესანიშნავესი წიგნი შუაღამის შვილები. დავიწყოთ იმით, რომ ეს წიგნი ბევრ სხვა წიგნს გავს, მაგრამ არც ერთი წიგნი მას არ გავს. აი, რითი გავს შუაღამის შვილები სხვა წიგნებს? ჯერ ვთქვათ, რომ მას ჰყავს მთხრობელი პირველ პირში, რომელიც 30 წლისაა, ძიმეთ არის ავად და 31 წლის გახდება თუ არა, ჯერ კარგად ცნობილი არ არის და რო გახდება, მერე დიდხანს გაატანს თუ არა, ესე ცნობილი არ არის. მართალია, მას სალემი ჰქვია,
მაგრამ და არ ქვია თქვა ერთასოიანი სახელი, მაგრამ მისი ასაკი და მისი სიკვდილის სავარაუდო ასაკი, მისი თხრობის დაწყების ასაკი 30 წელი და 31 წლის რომ უნდა შესრულდეს როგორც იოზეფ კ, რა თქმა უნდა, იგი მას აახლოებს პროცესის პერსონაჟთან. რა თქმა უნდა. გარდა ამისა, ეს არის წიგნი დაწერილი იმის გამო თითქოს, რომ მთხრობელი შეიძლება წუთი-წუთზე მოკვდეს, ამიტომ მას ყავს თავისი მსმენელი და იგი ცდილობს, რომ მოასწროს, ასე ვთქვათ. გარკვეულად ეს გვაგონებს, რა თქმა უნდა, შესანიშნავ შეხარზადეს, ისე როგორც ეს გვაგონებს მაგალითად ისეთ ბწყინვალე ავტორს, როგორც არის მარსელ პრუსტი, სადაც მთხრობელი მარსელი ასევე ცდილობს, რომ სანამ მოკვდება, მანამდე მოასწროს დაკარგული დროის მოძიება და გახსენება. და ამავე დროს ეს წიგნი შესანიშნავად გავს, ძალიან გავს იმ ყველაზე უფრო მთავარ წიგნებს კაცობრიობის ისტორიაში, რომელთაც ეფუძნება ხოლმე დიდი რელიგიები, მაგალითად სახარებას, იმიტომ რომ მთხრობელი ძალიან ძალიან წააგავს მაცხოვარსაც, ისე როგორც წააგავს ბუდას, მასაც ძახიან კიდევაც ბუდას ხანდახან და სხვა. ეს არის წიგნი, როგორც ხვდებით, პოსტკოლონიური, ანუ ინდოეთი ბრიტანული კოლონიის შემდეგ, კოლონიზაციის შემდეგ. ეს არის წიგნი პოსტმოდერნისტული და ეს არის წიგნი, რომელიც დაწერილია მაგიური რეალიზმის ევრო ან აზიური ვერსიით. აზიურს იმიტომ ამბობ, რომ რა თქმა უნდა ინდოეთი მთავარია ამ წიგნში, ევროპას კი იმიტომ ამბობ, რომ რა თქმა უნდა ევროპული თვალი განსაკუთრებული არის ამ წიგნში. ეს არის ევროპელი კაცი, რომელიც ამავე დროს ინდოელი კაცია, რომელიც ამავე დროს პაკისტანელი კაცია, რომელიც ამავე დროს ინდო-პაკისტანური, ანუ ყოველ ადრინდელი ძველი დიდი ინდოეთის შვილი გახლავთ, იგი არის შვილი ინდო-პაკისტან ბანგლადეშისა და გარკვეული წესით მიმდებარე რამდენიმე ქვეყნისა. ძალიან, ძალიან საინტერესო წიგნი, ძალიან საინტერესო სიუჟეტით. Ну, бунებრივი ახლა მე ხვდები, რომ ასეთი წიგნის მოყოლა არ შეიძლება. აი მე სულ ფიქრობ იმაზე, რომ ვიცით ისტორიაში ამ გადაარჩინა დევიდ კოპერფილდი, მაგალითად, იგი გადაარჩინა იმ უნარმა, რომ მას შეერლო რომანების მოყოლა. და მას მეც ყვები ხოლმე რომანეს, მაგრამ მე შემიძლია რომანი ჩავატიო 9 საათში, 15 წუთში, 10 წუთში, ну, максимум 45 წუთში, 3 საათში. აი ეს რა ჩემ მაქსიმუმის მაქსიმუმი. ლაპარაკი, რა თქმა უნდა, ბევრი შეიძლება განხილვის თვალსაზრისით, ასე შეიძლება თვეობით ილაპარაკო, მაგრამ შინაარსს ახლა ამაზე ვრცლად მე ვერ ყვები ხოლმე, მაგრამ არიან ადამიანები, რომელსაც ეს უნარი აქვთ. დევიდ კოპერფილდს მაგალითად ჰქონდა ეს უნარი, მას შეერლო რომანი თვეების განმავლობაში მოეყოლა, ანუ სულ დეტალებში ყვებოდა თითოეულ თავს. აი ასე ამ რომანის მოყოლას არანაირი აზრი არ აქვს, იმიტომ მისი მოყოლა შეუძლებელია. ერთხელ მე ბევრჯერ მითქვამს და თქვენს შესანიშნავად იცით ძვირფასო მსმენელებო, რომ მარსელ პრუსტმა თქვა, რომ არიან ადამიანები, რომელიც წიგს აიღებენ ხოლმე და ბუნების აღწერა ან რამე ისეთი რო იქნება, რომელიც შინაარსს აღავითარებს ძალიან სწრაფად, მაგრამ გადაფურცლავენ ხოლმე და ასეთებო ჩემი წიგნი ხელში არ აიღოთ, იმიტომ თავიდან ბოლომდე გადაფურცლო მოგიწევთო. ზუსტად ასე, აი ესეთები არიან დოსტოევსკის რო კითხულობენ, იმიტომ მასთან გადასაფურცლი ადგილები არ არის, იმიტომ რომ როგორც აბრალებენ ხოლმე დოსტოევსკის, მას არ უყვარს ან არ შეუძლია, ეს რო არ შეუძლია ძალიან სასწრაფოა თქო, სერიოზული ბრალდება არ არის, არ შეუძლია თითქოს ბუნების აღწერა. მე ვფიქრობ, რომ მას უბრალოდ ადამიანი იმდენად აინტერესებს და სხვა რამისთვის არ ეცალა, მაგრამ არიან წერილები, რომელთა ამის გარეშე არ შეუძლიათ. აი, ვისაც ასეთი რამეების გადაფურცლა უყვარს, მას სალმან რუშდის წიგნი არ თქვა და არც ერთი წიგნი ხელში არ უნდა აიღოს, არც ეს, არც ეშმაკისრული აიები, იგივე სატანური ლექსები, არც ფლორენციელი ჯადოქარი, არც ერთი, იმიტომ რომ საერთოდ ამ მანერით წერს იგი. ძალიან ძალიან შორს ვარ თხოლმე სინამდვილისაგან, როდესაც მოყოლას იწყებს. და იმისთვის, რომ მკითხველი ცოტა იყოლიოს დაძაბულობაში, მას აქ ძალიან საინტერესო ხერხი არჩეული სწორედ ამ რომანში. აქ მთხრობელი, როგორც გითხარით, პირველ ყვირში ყოფ, მაგრამ მეორე კაციც არსებობს, მეორე ქალი არსებობს, სახელად პადმა,
რომელსაც უყვება ამ ამბავს. Და ეს პადმა თავისი ჩარევებით, განსხვავებით მაგალითად მარსელისგან, რომელიც ყვება თავის ამბავს, მაგრამ მას არ აყავს არავინ, ვინც ჩაერევა და ვინც ეტყვის, რომ ეს არ არის საინტერესო და ამასკენ აი მასაც არ ყვები. პადმა ერევა ხოლმე და სწორედ ამ ჩარევებში არის მთელი ეშხი ამ რომანისა, იმიტომ რომ პადმა ერევა ისეთ ადგილას, რომელიც მას არ ესმის, იმიტომ მას გონია, რომ აქ იქნება სწორხაზოვანი შინაარსი. მაგალითად, კაცი ყვება, რომ აი ეს კაცი იყო და მისი ცოლი იყო ორსულა და კიდე დედაჩემი იყო და იყო ორსულა და აი მერე მე დავიბადე. და პადმა ამბობს, რომ ილაპარაკე დედაშენზე, ილაპარაკე მამაშენზე და იმ ვიღაცა კაცზე და იმის ცოლზე. რატო ლაპარაკობს? არ არის საინტერესო. აი იმიტომ რომ მან არ იცის, რომ სწორედ ეს არის საინტერესო. და ყველაზე მაგარი არის ის, რომ ამ თხრობაში ავტორი, ანუ უფრო თხრობები არასოდეს, ასე ვთქვათ, არ დასცინის თავის კითხვებს და მით უმეტეს არ დასცინის პადმას, თუმცა კი ირონია, რა თქმა უნდა, საგრძნობია, იმიტომ რომ პადმა საინტერესებს კიტრი, რომელიც მის ჯიბეში დევს, არ ხვდება ყველა, ალბათ რა იგულისხმება და ამას კიდე კიტრისთვის არცალია, იმიტომ რომ ამბები აქვს მოსაყვები. ხოლო პადმა გაბრაზდება ხოლმე ამის გამო. საერთოდ სექსუალობის ასეთი ტიპის გამოვლენები ცოტა მოულოდნელი არის, შესაძლოა ევროპელი მკითხველის, მაგრამ ვფიქრობ ქართველი მკითხველისთვისაც საკმაოდ მოულოდნელი არის, მაგალითად ის პასაჟი, როდესაც პერსონაჟი იხსენებს დედა როგორ დედამისი რო დაინახა, როგორ მასტურბირებს, ეს რა თქმა უნდა შოკის მომგვრელია და ჩვენთვის სულიად მოულოდნელია. ბევრი რამ მინახავს მე ქართულ ლიტერატურაში, ალბათ მალე ასეთებიც იქნება, მაგრამ ჯერ ასეთი არ ვინახავს, რაც მართალი მართალია. და ეს რა თქმა უნდა შოკის მომგვრელი ასეთი დეტალებია, სწორედ რომელმაც გააღიზიანა ძალიან ინდოეთი, იმიტომ რომ ციგნს ჰქონდა ძალიან დიდი წარმატება, მსოფლიო წარმატება, ამერიკაში, ამერიკულმა ჟურნალებმა და გაზეთებმა ცაში აიყვანეს. ბრიტანეთში როგორც გითხარი, სამჯერ მისცეს ბუკერი, თუმცა ბრიტანულ პრესაში ზოგიერთი შენიშვნა რა თქმა უნდა გამოითქვა, იმიტომ რომ დიდი ბრიტანეთი თახტოანებული არც ეს წიგნი არ არის, საერთოდ მე დიდი ინდური წიგნი, რომელიც ბრიტანული კოლონიალიზმით იყო თახტოანებული, ჯერ არ მინახავს და არც ვაპირებ, მე მგონი ვერც ნახავ, იმიტომ რომ ასეთი რამ ალბათ არც უნდა არსებობდეს. თუმცა მე არასოდეს არ დამამეწყდა თვითონ რომ ჩავედი ინდოეთში, დამხვდა ტაქსი და ტაქსის მევაწოდე სიგარეტი, იმიტომ რომ ყველა ეწეოდა და მეც ვეწევებოდი მაშინ და მევაწოდე სიგარეტი და მკითხა ბრიტანელი ხომ არ ხარო? და რომ უთხარ რომ არა ვარ ბრიტანელი, მხოლოდ მაშინ გამომართვა. ეს უკვე ბევრჯერ მითქვამს მე და ამას გაზეპირებინეთ, იმიტომ რომ ეს ასეთი ქვეყანაა, რომელსაც თავისი კოლონია არ დაავიწყდა არასოდეს. იქაც არიან რა თქმა უნდა ინგლისის მოყვარულები, არ ვიცი ახლა რუსეთუმეს კვალობაზე ინგლისეთუმე როგორ ჟღერს, მაგრამ ინგლოფილები, ანგლოფილები იქაც არიან, მაგრამ არიან ისეთივე უმცირესობაში როგორც საქართველოში, უბრალოდ იქ მილიარდიან მოსახლეობაში ეს უმცირესობა რამდენიმე ასეული მილიონი შეიძლება იყოს, ასე რომ ეგ გასაკვირი შეიძლება არ არის. კლაცოტანიც არ არიან ალბათ. საქმე ის არის, რომ ამ რომანში ისეთი ამბები ხდება, რომლის დაჯერება სრულიად წარმოუდგენელია. ამიტომ ეს მაგიური რეალიზმის რომანია, წარმოუდგენელი ამბავია, მაგრამ ისეთივე წარმოუდგენელია, როგორც ისტორიის ის მოსახვევი, რომელმა როცა ისტორია მოუხვია 1947 წლის 15 აგვისტოს. ეს არის ინდოეთის დამოუკიდებლობის ოფიციალური გამოცხადების დღე. 1947 წლის 15 აგვისტოს ღამის 0 საათზე, ანუ შუა ღამეზე, როდესაც 15 აგვისტო თენდებოდა, აი პირველ წამს ამ დღის გათენების დადგომის, ჯავახარლალ ნერუმ მომავალმა პრემიერ-მინისტრმა გამოაცხადა ინდოეთის დამოუკიდებლობა. ეს შეთანხმებული იყო დიდ ბრიტანეთთან, ბრიტანეთმა ნელ-ნელა გადააბარა საქმეები და აი ამ მშვენიერ დღეს გამოცხადდა ეს დამოუკიდებლობა. რომანში, სწორედ იმ მომენტში, იმ წამს, როცა ცხადდება ეს დამოუკიდებლობა, რამდენიმე ოჯახი ემზადება თავისი ბედნიერებისთვის, თავისი პატარა ბედნიერებისთვის, ბავშვი უნდა დაიბადოს. ერთ-ერთ კლინიკაში, ბომბეიში, კარგ კლინიკაში, მშობიარობენ ძალიან გამოსული და მდიდარი ოჯახის შვილი,
და არც ისე მდიდარი ოჯახის შვილი, თუმცა იქ ისეთი გარემოებები არსებობს, რომ გასაგები ხდება, რატომ იყო ეს ადამიანი მაგ საავადმყოფოში, რატომ მშობიარობდა სხვა ადამიანიც. ეს ძალიან გავს იმ საკითხს, ზოგიერთი რო არკვევს, სამხანაგის სტალინი რატო სწავლობდა გიმნაზიაში, თუ კი იქ მარტო წარჩინებულთა შვილები სწავლობდნენ. ამ კითხვას თავისი პასუხი აქვს, ისე როგორც იმ კითხვას, თუ რატომ მშობიარობდა მაგალითად ვინი ვილკის შვილი ამ სამშობიაროში, თუ კი იგი ჩვეულებრივი უბრალო ქუჩის მომღერალი იყო და მისი ცოლის მოცეკვავე იყო და მომღერალი და მეტი არავინ. მაგრამ საქმე ის არის, რომ ბავშვი სინამდვილეში ამ ვილისა არ იყო, ბავშვი სინამდვილეში იყო ინგლისელი მიწათმფლობელის და ბინათმფლობელის და სახლთმფლობელის და ასე შემდეგ. კინაღამ მთელი ბომბეის პატრონის, იმიტომ მისი წინაპარი არის ის, ვინც ასე ვთქვათ, ბომბეის გაბომბეებას შეუწყო ხელი ჯერ კიდევ მე-17 საუკუნიდან, უილიამ მეთფოლდი, რომელიც სინამდვილეში არის მამა იმ ბავშვისა, რომელიც ამ დღეს უნდა დაიბადოს. და ამავე დროს ძალიან ტრადიციული და ძველი ქაშმირიდან მომდინარე ოჯახშიც იბადება ბავშვი. აი ამ ოჯახის შვილი ილაპარაკებს მთელი წიგნის განმავლობაში. და როდესაც თავის დედაზე და მამაზე ლაპარაკობს, რატომღაც უნდება ხოლმე იმ მომღერალზე და მის მოცეკვავე ცოლზეც ილაპარაკოს. იმიტომ რომ სამშობიაროში რაღაც მოხდა. რაღაც მოხდა დაახლოებით ისე, როგორც ხდება ეს ინდურ ფილმებში, როგორც ხდება ლათინურ სერიალებში, როგორც მალე მოხდება ქართულ სერიალებში, როგორც მოხდა თურქულ, რუსულ, აი ეს ყველანაირ სერიალში ხდება ხოლმე. ეს გახლავთ ბავშვის გამოცვლის თემა. მაგრამ თუ კი სხვაგან ბავშვის გამოცვლის თემის უკან დგას ყველაფერი გარდა კომუნიზმისა და სოციალიზმისა, აქ ყველაფერი ამის უკან დგას, ამხანაგი ლენინი, ამხანაგი კომუნისტური პარტია და ასე შემდეგ. და ამხანაგი ვინმე როჯერი, რომელიც არის კომუნისტი და რომელსაც ეზიზღე, აი პათოლოგიური ზიზღე აქვს დიდრების მიმართ. აი მას მიაჩნია, რომ დიდრებმა და ღარიბებმა უნდა გაცვალონ ადგილები. ანუ მას მიაჩნია, რომ ასეც უნდა მოხდეს. ანუ რევოლუცია ეს არის მისი აზრით, რომ დიდრები ღარიბდებიან და ღარიბდები მდიდრდებიან. ასე ვთქვათ, სამართლიანობა კი არ დადგება ყველასთვის და ბალანსი. არამედ ისინი წაიქცევენ და ესენი აღზევდებიან. ძირს ნიკოლოზ მაღლა მუშა უსათუოდ იქნება, აი ეს არის ასე ვთქვათ მისი პრიმიტიული იდეა. ეს არის ტერორისტი კომუნისტი და სერიოზულად განწყობილი ადამიანი. და არსებობს ქალი, რომელსაც ეს კაცი უყვარს, რომელიც თავს გაწირავს და ამას ჩაიდენს გამოცვლის ბავშვებს და მდიდარ ოჯახში ჩადებს ღარიბ ბავშვს და ბედს გაუცვლის ბავშვებს და ღარიბი ოჯახის ბავშვი აღმოჩნდება მდიდარ ოჯახში და მდიდარ ოჯახის ბავშვი აღმოჩნდება ღარიბ ოჯახში და გაიზრდება ისეთი, როგორიც არ უნდა გაზრდილიყო არცერთი ბავშვი, ანუ გაიზრდება ბოროტი. საქმე ის გახლავთ, რომ ეს ბავშვები სანამ დაიბადებიან, მანამდე Times of India, ესეთი დიდი გაზეთი, რომელიც მოიხსენება დღესაც გამოდის და ინდოეთის მთავარი გაზეთია, კერძოდ მისი ბომბეის გამოცემა აპირებს, რომ 1947 წლის 15 აგვისტოს პირველ წამს დაბადებულ ბავშვს მიუძღვნას სპეციალური ჯილდო და დიდი ფოტო თავისი გაზეთის პირველ გვერდზე, რომელიც არის A1 ფორმატის გაზეთი. ახლა დღეს ასეთი გაზეთები თითქმის აღარ გამოდის საქართველოში ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ვისაც Financial Times-ი უნახავს, ან ვინძველები ხარ და კომუნისტის ფორმატი გახსოვთ, ან პრავდის, ან ინზვესტის და ასე შემდეგ, კლას ფუტბოლ ხოკეის არა, აი იმათ გეხსოვებათ ეს დიდი A1 ფორმატის გაზეთები. და ისე მიაპირებდა Times of India, რომ პირველ გვერდზე გამოექვეყნებინა ბავშვის პორტრეტი და დედის, ბედნიერი დედის. პირველმა იმშობიარა სწორედ იმ ოჯახმა, რომელიც მდიდარი ოჯახი არის და ზუსტად 12 საათი შესრულდა თუ არა და ბავშვმაც ინდოეთის დამოუკიდებლობა გამოცხადა, ჯავახარლალ ნერუმ გამოაცხადა, რომ ძველი ქვეყანა წავიდა, ახალი ქვეყანა დაიბადა და მთელს ინდოეთში გაისმა ყიჟინა. ამასობაში აქ კიდე ბავშვია დაიკნავა თუ დაიბღალა და გაისმა ხმა, თუმცა ცოტა დააგვიანა ხმის ამოღება
და მამამის ხელიდან გაუარდა სკამი, ეს სკამი დაეცა ფეხის ცელა თითზე, მოსდეხა ეს თითი, იმიტომ ძიმე სკამი იყო, და როდესაც ინდოეთმა დაიბღავლა სიხარულით, ამ მომენტში აჰმედ სინაიმ დაიბღავლა სიმწრით, რომელიც სიმწარეც აღმოჩნდება ისტორიული სიმწარე. საქმე ის გახლავთ, რომ ამ რომანში ინდოეთის დამოუკიდებლობა და დამოუკიდებლობის წამს დაბადებული ერთი ბავშვი და როგორც მე გაირკვა ყველა ბავშვი, ვინც მაგ დროს დაიბადა, არის თურმე ერთმანეთთან დაკავშირებული. აქ იწყება მაგია. იცით, საქართველოს იმდენჯერ აქვს დამოუკიდებლობა, ხან მოპოვებული, ხან გამოცხადებული, ხან ნამდვილი, ხან არანამდვილი, ხან რეალური, ხან ყველას მიერ აღიარებული, ხან არავის მიერ აღიარებული. იმდენჯერ, რომ კი იქნებოდა საინტერესო ვინმე ჩვენს მწერალს ერთმანეთთან დაეკავშირებინა ადამიანის ბედი და ქვეყნის ბედი, მაგრამ ასეთ იდეამდე ჩვენ არასოდეს არ მივსულვართ. პრინციპში ასეთ იდეამდე არც არავინ არ მივიდა, არავის არ დაებადა. ეს სულიერ გენიალური იდეა თავში, რომ მოდი გავაჩინოთ ადამიანი, რომლის ბედი იქნება კიდევაც მისი ქვეყნის ბედი. რა თქმა უნდა, ბევრი წიგნი არის დაწერილი ისეთი, როცა ადამიანის ხვედრის მიხედვით მისი ქვეყნის ხვედრი იგულისხმება. მაგალითად, თარა შემხვარის სახეში, რა თქმა უნდა, ეს წასული საქართველო, რომელიც მოკვდა იმ დროს, როცა სხვისი საქართველო იგვიძებდა, არის გამოხატული, მაგრამ აი ის იდეა, რომელიც განახორციელა ასე ლამაზად, მაგიურად და ძალიან საინტერესოდ განახორციელა სალმან რუშდიმ, რა თქმა უნდა, სულიად მოულოდნელი იყო. მან თქვა, რომ ის ბავშვები, რომელიც შუაღამეს დაიბადა, იმ წამში დაიბადა, როცა ინდოეთი დაიბადა, როგორც დამოუკიდებელი ქვეყანა, ეს ბავშვები, რა თქმა უნდა, არიან დაკავშირებული ამ ქვეყანასთან. ამიტომ ამ ბავშვებს უნდა შევხედოთ და გავიგებთ, რა მოხდება ინდოეთში. თუ უფრო ღრმად გავყვებით ამ მეტაფორას, თუ ეს მეტაფორა, ოღონდ ეს რეალიზებული მეტაფორა, იმიტომ ეს ბავშვები ნამდვილად დაიბადნენ და მათ შორის კავშირიც არსებობს, მათ შორის ტელეპატიური კავშირიც არსებობს ამ რომანის მიხედვით. თუ ამას ყველაფერს ღრმად მიყვებით და თუ გავითვალისწინებთ, რომ ბავშვები ერთმანეთში გაცვალეს, მაშინ ირკვევა, რომ ინდოეთის ზუსტი ბედის ამსახველი რახან სწორედ ამ ოჯახს მოუწია, ვისაც შეუცვალეს ბავშვი. ზუსტი ბედის ამსახველი არის არა სინაების ოჯახი და არა ჩვენი მთხრობელი სინაი, არამედ ის ადამიანი, რომელსაც უფრო გაცილებით უფრო ინდური სახელი ჰქვია, რომელსაც ჰქვია შივა და რომელიც სინამდვილეში არის ნასიმისა და აჰმედის შვილი, აჰმედ აზიზისა და ნასიმ ღანის შვილი, ნასიმის შვილი და აი ამ შესანიშნავ ოჯახში დაბადებული ბავშვი სამწუხაროდ სხვის ხელში აღმოჩნდა, ქუჩაში გაიზარდა და გამოროკდა და სულ სხვანაირი გაიზარდა. სინამდვილეში მისი სახელი, როგორც გითხარით, არის შივა, ეს ინდუისტთან გაცილებით უფრო ღრმა კავშირშია ბუნებრივია სახელის მიხედვით და მისი სახელის მიხედვით ჩვენ ხვდებით, მისი ხასიათის მიხედვით ხვდებით სინამდვილეში ინდოეთს რა დაებადა თავისი დამოუკიდებლობით. ომები, რა თქმა უნდა, ომები. აქ არის რამდენიმე უბედურება. ჩერეთი, ინდოეთი, პაკისტანი, ბანგლადეში, ეს ერთი ხალხია. მაგრამ ამ ერთ ხალხს აღმოაჩნდა სხვადასხვა მიმართულება. განსაკუთრებით კი ინდუსებსა და მუსლიმებს შორის იყო ღრმა და სერიოზული უთანხმოება და ამ უთანხმოებას, ესე იგი, ერთიანი სახელმწიფოთ ისინი ვერ შეხვდნენ და პაკისტანმა ცოტა უფრო ადრეც კი გამოაცხადა დამოუკიდებლობა. შემდეგ ინდოეთმა იზრუნა და პაკისტანს მოაძრო, ასე ვთქვათ, ეს ნაწილი, რომელიც ასევე არ იყო მუსლიმური და ასე გაჩნდა მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე უღარიბესი და უგაჭირვებულესი ქვეყანა ბანგლადეში, ინდოეთის დახმარებით ბუნებრივად. ჩვენ ყველაფერი ეს გვახსოვს. ჩვენ როდესაც კითხულობთ ამ წიგს, ჩვენ ვართ ბედნიერი, თაობა ბევრი სხვი ბედნიერი, იმიტომ რომ ჩვენ მოვესწარით მსოფლიო ისტორიის ყველაზე მნიშვნელოვან მომენტებს. დღეს ახლა ამდენი სახელმწიფო ვეღარ გაჩნდება და ვერ დაიბადება და ამდენი უბედურება ვერ იქნება. თუ პროცესი მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, მაგრამ ის უკვე, რაც მოხდა, დეკოლონიალიზაცია, აფრიკის ქვეყნების დაბადება, უამრავი სახელმწიფო გაჩნდა, გაერო ფაქტობრივად ხელახლა და ჩვენ თვალწინ ჩამოყალიბდა, ის კი არა, ფიფაც კი ჩვენ თვალწინ ჩამოყალიბდა, იმდენად გაიზარდა 20 ქვეყნიანი, ასე ვთქვათ,
კომპენდიუმიდან იმდენამდე რომ ახლა 48 ქვეყანა იქნება მსოფლიო ჩემპიონატზე ჩვენი ერთ დღეს ახლაც არ არის ცოტა და ამ შემდეგ მე იმის თქმა მინდა რომ ჩვენ ამას ყველაფერს მოესწარით ეს ბავშვები ამას მოესწარით თხრობა კი იწყება ქაშმირიდან თხრობა იწყება იმ ადგილიდან სადაც არის ანუ როგორც ხედავთ სინამდვილეში როდესაც დგება საკითხი ვინ არის ნამდვილი ინდოეთი ის რაც არის გენეტიკურად თუ კულტურულად, ის რაც არის ბუნება თუ ის რაც არის კულტურა, აქ ბუნებრივია პასუხი ძალიან რთული არის და სალმან რუშდის პასუხი არის რომ ინდოეთი კულტურა და არა გენეტიკა. იმიტომ რომ იგი ამ ამბავს ისე ყובה რომ სინაის ამბავი აინტერესებს მას, სინაის შთამომავლობა აინტერესებს, აზიზებისა და სინაების შთამომავლობა აინტერესებს. მიუხედავად იმისა რომ თვითონ ამ გვარის არ არის და რო არ არის ეს გამოჟღავდება, გამოჟღავდება იმიტომ რომ სამთყოფოში აღმოჩნდება ჩვენი ერთ დღეს, ოღონდ დაიმტრობა და დაილეწება და სამთყოფოში რო აღმოჩნდება სისხლი დაკარგა, ბევრი და სისხლი გადასასვლელი და ექიმი მშობელს უსვამს ბუნებრივ შეკითხვას, რომლის სისხლი აქვს შვილს. აი ერთს აქვს პირველი ჯგუფი, მეორეს აქვს მეორე ჯგუფი და ბავშვს არ აქვს არც ერთი არც პირველი და არც მეორე ჯგუფი, სულ სხვა ჯგუფის სისხლი აქვს და თან სხვა რეზუსის და ეს გააკვირვებს. აი ყველაფერი შეიძლება მოხდეს, ყველაფერი შეიძლება მოხდეს. რა თქმა უნდა, თუ ერთ-ერთი მშობელი ადგილზეა, შეიძლება სხვა ჯგუფის სისხლი ჰქონდეს, მაგრამ თუ კი რეზუსით განსხვავებულია ეს ირკვევა, თურმე არც ერთი მშობლის არ არის და ვერც ერთი ვერ გადაუსხამს სისხლს. ამათი არ არის ეს ბავშვი. და სულ მალე ამას მოყვება აღიარება. სულ მალე ამას მოყვება აღიარება. ის ქალი, რომელსაც სხვა ჯგუფის მერი პერეირა ჰქვია. ის ქალი, რომელმაც კომუნისტის საქმროს ხათრი და ეს კაცი დაიღუპა ბუნებრივია და ის ქალი ამ თავის გმირობას, თუ ეს გმირობა იყო ვერაფერსთან ვერ დაიტრაბახეს პირიქით, თემი ცხოვრება ნანობდა ამას მერი პერეირა. მარი პერეირამ გააკეთა ეს ამბავი და ჩვენი დღეს აღიარა მან ეს ასე ხნა. საქმე ის არის, ის ამ ოჯახში ცხოვრობს, იმიტომ მან ვერ გაუძლო თავის ცოდვას და გაყვა ამ ცოდვას ბოლომდე და იმ ოჯახში წავიდა, სადაც ბავშვი გამოცვალა და ფაქტობრივად მისი მეორე დედა და მისი ძიძა და მისი აღზრდილი გახდა და ჩვენი დღესაც მან აღიარა. ამას მოყვა ძალიან მოულოდნელი განვითარება. მამამ ეს ბავშვი იმ წუთას მოიძულა, აი ერთ წუთში. ჩვენ არ ვიცით, ახლა ფსიქოლოგებმა უკეთ იციან ალბათ ვიზე როგორ მოქმედებს ასეთი ამბები, მაგრამ ვინაიდან მსოფლიო ლიტერატურაში ასეთი რამ მე მინახავს და ყველას მინდა ახლა შევახსენო ესეთი ამბავი, იქაც მყისიერი იყო მამის რეაქცია. როდესაც ელმარ ეკდაილ ელმარ გალმარ ეკდალმა როდესაც მან გაიგო გარეულიხში იფსენის პიესაში როდესაც ელმარ ეკდალმა გაიგო რომ მისი შვილი მისი და გინას შვილი ჰედვიგი მისი შვილი არ არის და სინამდვილეში სხვა ადამიანის შვილი მისი ცოლის კი არის მაგრამ მისი არ არის მიწაში მოიძულა მიუხედავად იმისა, ეს ბავშვი მან გაზარდა, მან მოიყვანა ამას აკამდე და ყველაფერი და უყვარდა სიგიჟემდე და როგორც მერე გაირკვა თურმე კიდევ უფრო უყვარდა იმის მერე როცა გაიგო ეს ამბავი, მაგრამ იმ წამში როცა გაიგო რომ ისი არ არის, როგორც ჩანს, რაღაცა მოთხოვნილება არის თეატრალურ ჟესტზე ასეთ დროს. როგორც ჩანს, ასეთ სტრეს ადამიანი რაღაცნაირად პასუხობს ხოლმე და განსხვავებული არის მამაკაცისა და დედაკაცის მოქმედება ამ შემთხვევაში. ეს მე აშკარად მინდა დაუტოვო სპეციალისტებს, მე თვითონ ამაში ვერ ვერკვი, მაგრამ ლიტერატურა მკარნახობს, რომ როგორც ჩანს, დაკვირვება მწერლებს აჩვენა, რომ კაცების რეაქცია განსხვავებულია და აი განსხვავებული რეაქცია აჩვენა და იმ წუთას თავშიც კი მოკიდა ხელი და ასე აგდებს სახლიდან გააქტო გააძევა სახლიდან ბავშვი რომელიც რა თქმა უნდა არაფერში დამნაშავე არ იყო ის გამოცვალეს როდესაც ჭიპლარი გადაჭდეს და გამოცვალეს ის წარმოდგენა არ ქონდა ის გაიზრდებოდა იმ ოჯახშიც ამ ოჯახშიც დედამისი მართალია იმ წუთას გარდაიცვალა მამამისი მართალია ინგლისში გაიქცა მაგრამ ის მამა რომელსაც თავისი შვილი ჰგონია და რომელიც გადაყვა სხვა შორის ამიტა სიკტილს გადაყვა მისი ქვარი ვინკი მოკვდა ძალიან მალე ასე რომ შივა ქუჩაში გაიზარდა. შივას ჩვენ მალე გავიცნობთ ამ წიგნში. საქმე ის არის რომ ბავშვი ჩვენი მთხრობელი გაიზარდა და ჩვენი დღეს აღმოაჩინა რომ მის ცხვირს სპეციფიკური მაგიური თვისება ჰქონია.
ცხვირი ძალიან მნიშვნელოვანი ამ ნაწარმოებში. საერთოდ ეს ნაწარმოები იწყება ცხვირით. მე ძალიან წუხვა, რომ თარგმნებმა ერთ ადგილას ვერ იცნო სოფლიო ლიტერატურის დიდი შედევრი. Да, მოგახსენდა, რომ ამ ცხვირთან ლაპარაკის დროს ახსენა ფრანგული ტერიტორია ბერგერაკი. Да, მეწინა ძალიან გული დამწყდა, რომ არ ცოდნია სირანო დე ბერჟერაკის ამბავი ცხვირთან დაკავშირებით. საერთოდ პირველი ვინც უნდა გაგახსენდა სირანო დე ბერჟერაკია, მეორე გოგოლია, აიც ახლა ცხვირი ძალიან სერიოზული ელემენტია მსოფლიო ლიტერატურაში და ბერჟერაკული ცხვირის პატრონი რომ არის ამით ხომ უნდა ეცნოთ ბავშვი, ბავშვი ძალიან დიდი ცხვირით დაიბადა, მაგრამ საქმე ის არის, რომ ბედის უკუღმართობით თუ დამთხოვით ისე მოხდა, რომ ორივე ბავშვს დიდი ცხვირი უნდა ჰქონოდა, იმიტომ რომ იმ ბავშვის ბაბუას, რომელიც თავისთავად ვინც გონია, მოკლედ ვის ოჯახშიც იზრდება, იმათ ბაბუას ჰქონდა უდიდესი ცხვირი და 1915 წელს ეს ცხვირი ყინულის დროს დაარტყა და გადმოუვარდა მას სამი წვეთი სისხლი და რამდენიმე წვეთი ცრემლი სიმწვრისგან. ისეთი სიცივე იყო, რომ ეს წვეთები სანამ დავარდებოდნენ, მანამდე გაიწკარუნეს, იმიტომ რომ გაიყინა მანამდე და ამიტომ მან თქვა, რომ გადმოვარდა სამი წვეთი ლალი და სამი წვეთი ბრილიანტი. ანუ ცრემლი და სისხლი გაიყინა. და იმ წუთას დაიფიცა, რომ არასოდეს იგი ცხვირს და თავს არ დასცემს დაბლა მიწაზე, არც ღმერთის და არც ადამიანის საპატივცემულო. მაში ერთდროულად ორი ღირებულება მოკდა, მაში მოკდა ღმერთი და მაში მოკდა ევროპა, სადაც 5 წელი ჰაიდელბერგში ისწავლა ექიმობა და ჰაიდელბერგული იდეებით იყო ჩამოსული იქ ძალიან სერიოზულ გერმანელ ახალგაზრდებთან ჰქონდა კონტაქტი. კერძოდ, ასე ვთქვათ, მორევოლუციო ელემენტებთან, რომელთაგან ერთი ჩამოვიდა და ინდოეთში, იმიტომ ჩამოვიდა, რომ ტყაში თავი დაეხჩო. ამ ტბას ყავს თავისი მენავე თაი. მოკლედ ეს არის წიგნი, რომელშიც უამრავი პერსონაჟია, უამრავი ამბავია. ინდოელებმა კრიტიკოსებმა გააკრიტიკეს, რომ ძალიან ბევრი წვრილმანია და ინდოეთზე ძალიან წვრილად არის ლაპარაკი, არ არის ამის ღირსიო, მაგრამ არ არის მართალი. ცხვირით, როგორც გითხარით, მან მაგია შექმნა, ცხვირით იპოვა თავისი თანამზახველი, ყველა ის ბავშვი, რომელიც მაგდროს დაიბადა, თურმე ერთმანეთთან კონტაქტშია და ეს შეუძლია სწორედ მთხრობელს ეს გააკეთოს. მაგრამ ერთშენია დღეს თვილის სადინარები დაუზიანდებოდა, მიუხედავად იმისა, ოპერაციის გაკეთებას იხვეწება, რომ არ გაუკეთონ, გაუწმენდნენ ამ სადინარებს და იგი დაკარგავს ამ უნარებს. სამაგიეროდ ეს უნარები დაენათლება მისი და კიდევ ერთი შუაღამისშვილის საერთო ვაჟს, ადამს და ახლა მის ხელში იქნება ინდოეთი. მანამდე მაინდამაინც არ გაამართლა ამ ბავშვების ერთობამ, ინდოეთი უბედური გზით წავიდა. მას ყავდა პრემიერ-მინისტრი, რომელსაც ზოგი ღმერთად აღიარებს და ზოგი პირიქით ბანდიტად და კორუმპირებულად. იგულისხმება სახელგანთქმული ინდირა განდი, მისი შვილი რაჯივ განდი. სხვა შორის ინდირა განდიმ 1984 წელს ამ წიგნს უჩივლა 28 თავის ერთ-ერთი წინადადებისთვის. თქვენ ახლა ამ წინადადებას ამ წიგნში ვერ იპოვით, იმიტომ რომ ავტორმა ამოიღო. რახან სასამართლო დავა იყო, სასამართლო მოლაპარაკება შედგა მასა და სასამართლო შორის და უბრალოდ ამოიღო და შემდეგ გამოცემებში ეს წინადადება განსაკუთრებით შეურაცხყოფელი ინდირა განდისთვის არ არის, მაგრამ წიგნიდან კარგად ჩანს, რომ დიდი სიმპათიები არავის არ აქვს ინდირა განდის მიმართ და სხვა შორის მეხედავთ იმისა, რომ ჩვენთან ძალიან ლამაზად იხატებოდა და განსაკუთრებით ეს თეთრი ის ჰქონდა ჭაღარა ლამაზად ძალიან, მეხედავთ ამისა და გაღმერთებული იყო საბჭო კავშირში, აქ კარგად გავერკვიეთ დაახლოებით და ჩვენც მივხვდით რა კალი იყო და რაღაცი იყო მის ივაჟი, მე ინდოეთში რომ ვიყავი, მაშინ კიდე უფრო კარგად გავიგე გამბები. ასე რომ არ მიკვის, რომ იმან უჩივლა, არც იმის არ მიკვის, რომ სალმან რუშდის ინდირა განდისა და ასეთი ხალხის არ ეშინოდა და მას ბოლოს ისეთი ადამიანის არ შეეშინდა, რომელმაც ფატვა გამოუცხადა და იცით, რომ დღესაც მისი მოკვლა რამდენიმე მილიონი დოლარი ღირს. ბევრი რამის თქმა შეიძლებოდა ამ წიგნზე, მაგრამ ერთი რაც מחარებს ეს არის რომ გვაქვს შვენიერი ქართული თარგმანი, მიუხედავად ჩემი გამოთქმული ერთი შენიშვნისა, ეგ სერიოზული არ არის, შვენიერი თარგმანი გვაქვს, სადაც დიდი ტირაჟით არის გამოცემული და ყველას ძალიან მურჩევს. ძაა საწენია რომ მაშინვე 80-იან წლებში არ ითარგმნა ეს წიგნი,
მაგრამ დავკნათ ახლა ყველაფერი ერთად ვერ იქნებოდა. ახლა გვაქვს ეს თარგმანი და ყველას, ვისაც არ დაგეკითხავს, მინდა უთხრა კაცმა რომ თქოს, ცოტა სირცხვილი არის მეოცე საუკუნის ამ შედევრის საუკითხავობა, საქმეს გახლავთ, რომ ეს წიგნების წიგნი არის, რა თქმა უნდა, და როგორც გითხარით, პრემია ამ წიგნს სამჯერ მიეცა და სამგზის დამსახურებული წიგნის წაკითხვა არავის არ გვეწყალს.